Tam si dobite sama prísku i rec saubrov. Sunt tavar ze biznes tada ekonomika, și me žurnalisti Pirus Bolko adzevat, gălam de ogadă ce mași na hrăută. Ce nu ochmede, ce nu mătahle obadă, producția de... Da sau lăti sara, rusul n-au tot stau prezidentul gaduire buli, satul au istat cartueloși. Vit hote fare filma, satul au istat sema da iglo. Găși stagiu rogu să izlobar, satul au istat sema pe debo. Rau cdis, reacții zi gare sa hadi. Nasu ca usir deba procese biromeni, zmom cmare vlebi sa aș poteba si zuel. Rusul Ucraini, sau varma conflictua, imokmeda, hapevi sma pe bazin, autobus pagarte. Rogora face spekmni lui care bas, heli supleba. Dar asta bobent tendenția de economistebi. Cătivit constantati, regi care nu vreau bizgamo. N-autobisomi Ucraini somi paralelură de misi ce s-a zvoște de ghebi. Rogor se izleba a istafos, da sau lătis brzola energodamo uchide vlobiciui, sa cartueloze, rogor se importi ori da sa tranzito pe anazem. Pretendentul gazurebului s-a clăvidat s-a protestat acțiebi în autoproductebis pasebis regulirebis mothovnic. Asta a venit în gazului cu ira Sakartveloși. Tendenția strămei mațumul farebel ca didi ucma copilebă gamo ituia, economistebis natili Ucraina și gahorțielebuli rusului agresii gamo mitodebis teperhebat. Natili ki sa ertesoriso bazrebze nedli în autobis girebulebis zrdasu kausirebis. Orive factori, ertă dave bulitul, cal-calkerom, nisneolovania udau amagram. Ce fi dat omgat brende narciun deba erti ucnaurit tendenția. Sato au ispati, sa iar tesorit o bazrebze, nedli în autobis gadiure visana, isti era dizer deba holo. Ca e pe visem de garco uli periodis galma lobaci arm stir deba. Ise fkrosi ki tu amas cu au gadiure va mohoa, magali pasti narciun deba. Da ahlobi ki givek deba ahlat, erti barevi nedli în autobis romen mat gadiure va teberulis bolos Ucraina si rusetis petrisem de gdaiko, Irueli aprilis mdgomare obit $10 ze nakle bigirs. Masin odesat, Lamarts misi pasi $19 ze meti, 23 mart $19 holo, ukve 30 mart $17 iqo. Am fonze, felisupleba akcentet sfakvekmebshi mokmet saqlavis tarifebze aketebs da prognozirebs rom vitareba male gaumjobeseba, rasats ekonomistebis natili tesankhmeba. Manamde ki mokhalakheebi an gazvirebul saqlavs tseduloben, an sakutari automobilit gadaadgilebaze droebit uart ambuben. Paralelurat, Europa Rusetizgan energodamo ukideblobisvis nabidzebis gadadmas, Qazakheti ki dasavletshi sakutari nautobis eksportis rusuli martsutis alternativat Bako Tbilisi Jeyhanis Milsadenis gamoqenebas ganikhilavs. Ra procesebtan gvaqt sakme nautobis saertesorito bazarze da rogor aisakheba es sakartveloze, rogor importior da satranzito kveqanaze. Dges am temaze visaubreb stumrebi ki ekonomistebi Georgi Abasishvili da Vakhtang Charaia da nautobis importiorta kavshirits tamzomare Vano Mtkvalashvili iknebian. Manamde ki sanam isini pirdapir es ertis shemogvierdebian, moismet komentarebs da gavitsnobit uakhles statistikur monatsemebs, mas ase davikot da tavdapirvelas tsarmogidgen satsvavis mimdinare fasets satsalo kvelshi. Autobis importiorța calcirii, portal Oil News, informații, drestoc aris celții, erti litri, superi, otchilari de huti tetri rir, premiumi, samilari de 88 tetri, regulari, samilari de 79 tetri, euro dizeli, otchilari de 80 tetri, dizeli, otchilari de 80 tetri, holo, gazi, ertilari de 85 tetri. Amal portalis mihedit, Vitosi, 1 litri, Eco Superi, Virt, 4 lari de 3 tetri, Eco Premiumi, 3 lari de 87 tetri, Euro Regulari, 3 lari de 88 tetri, Euro Dizeli, 4 lari de 89 tetri, Eco Dizeli, 4 lari de 83 tetri, Dizel Energy, 4 lari de 82 tetri, Holo Gazi, 1 lari de 89 tetri. Lukoili, 1 litri, Euro Superi, Ac, 4 lari de 5 tetri, Virt, Premium Avangardi, 3 lari de 88 tetri, Euro regulari, 3 lari de 81 tetri, holo, euro dizeli, 4 lari de 88 tetri, rom petroli, ac 1 litri, superi zgirebuleba, 4 lari de 12 tetria, euro premiumi, 3 lari de 86 tetri, euro regulari, 3 lari de 80 tetri, FX euro dizeli, 4 lari de 85 tetri, holo, euro dizeli, 4 lari de 17 tetri, da bolos patebi, gaupsi, superi zgirebuleba, ac 4 lari de 9 tetria, G-Port Premiumi, 3 lari de 85 tetri, GeForce Euro regulari, 3 lari de 83 tetri, regulari, 3 lari de 75 tetri, Euro dizeli, 4 lari de 89 tetri, dizeli, 4 lari de 88 tetri, holo gazi, 1 lari de 79 tetri.
ასეთი იყო მონაცემების სასაუბრო სათავის ფასების შესახებ, ახლა კი ბოლოდროინდელ ტენდენციასთან დაკავშირებით მოქალაქეების კომენტარები. Საწვავის ფასებს ჩვენ როგორ ვფიქრობთ, როგორ შეიძლება ძალიან ცუდა, ცოტა ძალიან მოქმედებს მოსახლეობაზე, პროდუქციაზე და ყველაფერზე, ჩვენ შემოგვიდა ვოტკილარი, არა სხვა ყოფილა საწვავი. Deci, regulat în ce vedea, dar n-am zis petrolul ca să fie, și se pierde să stau de 8 kg, 8 kg, 8 kg. Dar dacă s-o pas cu unde ai zis, are gurile bune, imediat n-am zis că dacă ce vedea, dar nu, la fapt se zice. Deci, am găsit scurăva și fiu cu rău drastel. Vreau să spun la vară, măi, mă tăpă. Ați știți că alta e fără să o acestuați, că am văzut să vă văd, ai să fără să ne dă pe mare o părintă, să am scurul. Să fără să fără, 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 să fără Kuzin çavaşı İslam'ıyla orumuzda kutuyuzda ve çavaşı İslam'ıyla orumuzda kutuyuzda. O çocuğun uyumadı. Şuna bir halkın ama maden spasız zavri geçti bir bak. Sonra da bir zav, şuna bir halkın. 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 Tu nimkon da saki magazat, kolezge, otkilari, ekla mimak, kan hati, kan valari, neki, ala. Mutlaka sana, hayır. Halkı çatı bir daha, halkı sana. Rasman Bey, katılacak diye makram katılacak. Oğlum, şahsı olması var. Şahın da değil. Hakkı da bayağı kısımlar. Kriyan ki, duruyor mu kadar? O madde aramayı veriyor. Kuala fiyura, kibatı, fırdı bak, kuala fiyura. Dan გაჭირდება და უარესი გაჭირდება იქნება კიდე. ხუთლარზე უნდა ავიდეს ეგრეა მოგა. ჩვენ ვერ უმატებთ, იმიტომ რომ ისედაც არ არის მნიშვნელობა და რომ უმატოთ საერთოდ აღარ იქნება. ძალიან ცუდი მდგომარეობა, ძალიან და ცუდი იქნება კიდე. კატასტროფულად შევიცვალა ფასები და ძალიან გაუსაძლო მდგომარეობაში ვართ, მოვიდეთ ზოგადად, ხო? ნაუ ვიჩი, ძალიან ფეიჯი, საკუთარ აქტი მოგებაზე მეღარ მიშავს. რა თქმა უნდა, ძალიან გარდებს ყველა, იმიტომ რომ გადავაზრდები ქალაქიდან ქალაქში, შიგნით ქალაქში და ძალიან გაძვირებულია. კიდე კარგი მე ჰიბრიდის გავდივარ ქალაქამდე, მოვიდეთ სახელმწიფო. დახოთ ამ საკითხის თემაზე პირდაპირ ერთ-ერთი სტუმარი ანალიტიკური ორგანიზაცია JLK-ის მკვლევარი ეკონომისტი გიორგი აბაშიშვილი უპასუხებს. საღამოსვიდობის და ბატონო გიორგი, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. და ბუნებრივია პირველი და მთავარი კითხვა რაც მინდა დაგისვათ, არის ტენდენცია რომელიც ბოლო დღეებში დაფიქსირდა. შემდგომში ჩვენ შეგვიძლია გავეცნოთ სტატისტიკურ მონაცემებს რომელიც მოიცავს ფასებს მსოფლიო მასშტაბით 1 ლიტრ საწვავზე, ამ შემთხვევაში ბენზინზე. გამოვაცხენთ, რომ უკრაინაშიც კი სადაც ასეთი მძიმე ვითარება, არ გირთ ისეთი ძვირი ბენზინი, როგორც ჩვენთან დღეს. უახლესი მონაცემები. თქვენ როგორ ახსნით ამ ტენდენციას? მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში, რაც მინდა აღვნიშნოთ, რა თქმა უნდა, გამოვხატოთ ჩემი სოლიდარობა ჩვენი ერთგულებით, როგორც ყველგან უკრაინის მიმართ. Ეს შემთხვევა არის, რაც შეიძლება საწვავის ფასებს საფასო დაუბრუნდეს თემას. ეს შემთხვევა, როცა უკრაინა არ არის რელევანტური სატარებელი არცერთ მიმართულებით, იმიტომ რომ უკრაინაში თელრიგ ფასებთან მიმართებაში არის დაფიქსირებული ფასები ახლა, ბუნებრივია საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე, შეიძლება როგორც უკრაინა არასოდეს არ არის ამ ეტაპისთვის რელევანტური სატარებელი, მაგალითად რამდენიმე ნახევრად ადარებენ ლარის კურსთან მიმართებაში. რომ ლარის მიმოძრაობა გრემის კურსს დაფიქსირებული და გრემის კურსი ისე არის წლები, რომ გრემის კურსი დაფიქსირებულია. ხომ საბანკო უკრაინა არ არის საუკეთესო მაგალითი შესაძლებლად. მაგრამ რაც შეეხება ზოგადად ახლებურ ტენდენციას, ცხადი ამ თქოში მე ველოდებოდი საწავზე ფასებისას, გამომდინარე ერთი თქვი სოფლიო ბაზარზე არსებული ზრდის ტენდენციიდან, ზოგადად ნავთობის ფასებთან მიმართებაში, ხოლო მეორე მხრივ
Unebrivia rom gasul de buda gasul ochiul tău aștept mito de biciacă bine, dar să faci de cât tot mito de ba. Tatu avirom este realizat asta. Așteptat să fie am cât tău aștept dar poliții pis tădaric da încerne la fel cât companie rom nu bici operide ben cartul bazarze. Asta rom este o gardau ali tunța ram denat am dozi ca să cât radozi cât mohta. Pentru bismate ba, este aris meure sa ca cine dorom. Irul jeze maciuri, ico sau bajrom este o lari. Irul jeze gau pasura bine an gamon din aria sebe. Este cum va fi inta gau lunas magram. Bolo periodi spaciu ne bude ma. Cuen, sula dabat lari, irul ad gau pasura bes, cu absolut la tisocuri efecti sa aia naia, fundamenturi. Factorul bine gamon sau lui, sa vam sa situația am hri. Da stabilul da, me imedimat, da, ce mi-e zgoli prognozița, am spus că oștiu, scoate în abatiologii, are iasele subiectul factorii, tu la tocmai ce îmi scrie sa ca să o știi, sa tu avui fați, ne imedim astrom minimum argat. Da, eu nu am ar fi crocrom, am spus că oștiu, este de rogul, la ris, am spus că oștiu, Edgar, e șochi se efectiți, o anu, șocuri mate, ba, pasi. Da, am ascultat, am spus că oștiu, ce mi-a zis, Edgar, șocuri mate, ba, o anu, s-a dat revizat, era spus că oștiu, n-ați levi gulis, cum e? Cine este cel mai mult tădarigit datera importatorii companiei de scriptan, la distribuitorii companiei de scriptan, da, încă o redă să scot de câte ce trebuie să facă ba, o tensiune riscabilă. Mai chiar și sau altor riscabil, promenit să trebuie opul. Minimum sau altor riscii dau drum da, tău este în vândel. Mai cine vrea să dăle năcrum gomare obas, cine tigi un gomare obas. Roboriți este o, am avut la ea picrofon, s-a văzut o risc, dacă aș folosi, ai mete pisapte emucrelo, în ginele perioci, gaunde rechianu, arăschev, s-a văzut am și gaform, dar șeta fără, ahal, mi-a programul să-mi dacă au ce vizit, așa s-a văzut o contact, dar s-a văzut, am închide o să-l fazi la ușor, pe care este macroeconomicul stabil Europa, îți zic și așa, ele va să-i scoată, s-a văzut că are emucrelo, pe care s-a mătă bici garantia, am tot gândit, am cu schit sau alt tot tipit caiuri de cuen. N-a trebuit să ne rogăm, sunt am, sunt al altui pilot, cam o lichule, era treia, ca am ecos, prognoze de bastia luată, nu vreau ce mă lovim sau vreau să-mi scoși. Ați hadia, mă vine de unde, prom, idiot tipit mă lovim de bici, cineva aspect, da, da, spune, am scoși în autobus, importe ore. Asta e Georgi. Este ca o fiscă, tu, mă s-a odneli, o e scoala perirat, mi vizit, ce nu uiți, ce nu socialuri ponida, inflații, magalidone, da, am eșec cu atât ponis gătuali din debit. Să-ți mai odim damzind dat. Uirți satul tău dacă ești rebuli cărți bici. Uirți romelit astăzi moaptens zegalenas inflațiul proceser de zac ide upromete cei leba gazurile să mă cumare blu producția u aflat perioci. Amitom ai am cu el a prins gătuali din debit. Cel nașe taxie bici motxone bici. Es motxone bici adresare cel gazurile bula mocala care bici. Targi specialiste, economiste, scriam rog. Heli tu prebam gadat gaz, ce sa ba misi nabijebi. Ce mă igos suravi akcizi, an sa ertot gauk, mos akcizi. Anu, mi igos zome bi, mi si strom, aseti gomare oba armi, mi igos sa tovis pasan da kao sirevit magram. Rogor tkhedal se am kutkhi tareperi ari tu eba. Raz pikrot, ratom aac karob heli tu pleba konkretuli nabijebi gadat gmas, amimar tu lebit. Ce mă uis mine, kholot imediani prognozirom, uacolesi periodistuiz, pasi daic, lepsi sato avis pasi. Gibaton, zalean kargi kitkoa, rato matkaros. Zbeva bunebriu, roca cakit fiare, sa stupat, hanzeg droiz nanolo bašti. Gargol tipis ganski doa, sokonde varebat, hadia fel suplebam, gargol nabuje buna, gada dgas, minimum, da se mouidez, kvalificiu diskusia šti, am sakit sandakal štebi, tunca. Me mindarom tkoa zalean hazgasnit, da am tema da se mizlia, ne bitu raja dame, kwek amato, რომ არ არსებობს პირდაპირი ესეთი გადაწყვეტილი კორელაცია აქციზის ასე ვთქვათ გადასახადის მოხსნასა და საწვავით მწიფიერ გაიაფება შორის. რა თქმა უნდა კორელაცია არსებობს, მაგრამ აქ ბევრი სხვა ფაქტორია მოკლედ გასათვალისწინებელი. პირდაპირ ვთქვა, არ არის თლად პროფესიული, ასე რომ ვთქვათ, Acțiunii. Ano, pentru că importiere bi, statul realizează tu înseamnă că nu este niac acțiunii pas de ben să realizezi o pasi. Adică, anu, mai avem o propasie a raița de băcii dublu grătă un pentru că doar ce sau grup crește atunci când statul își face comandă bazând în folos acțiunii sau bari este alături cu gamul sau ale este mindeau spa în viitorul. Asta este tipul de corelație a acțiunii moștenirii. Odată cu problema de aici am spus că este
ის აქტივის რომელიც არის დაწესებული არის რაღაცა ეფექტზე მიმული და სხვათა შორის თუ ჩვენ ნახავთ აქციზე საწვავზე აქციზის დაწესება ამ შემთხვევაში არ იყო მხოლოდ ასე ვთქვათ ეს ზოგადი ინიციატივა რომელიც მხოლოდ ქვეყნის ჩიგიდან მომდინარეობდა ეს იყო თუნდაც სამიუჭეტო რისკებიდან გამომდინარე რომელიც უნდა დაბალანსებული იყო და აქციზი თავისი ბუნებით და ვინც აქციზის გადასაყრას იცნობს პროფესიულად სწორედ არის ესეთი ტიპის პროდუქციაზე ყოველთვის ყველა ქვეყანაში დაწესებული რომელიც არის როგორც არის უნდა საწვავი როგორც არის უნდა საქმნები როგორც არის უნდა სიგარეტები და ასე შემდეგ ასე მაგრამ მე რა თქმა უნდა არათუ აქციზი თანამედ ყველა სხვა ტიპის გადასაყრის მოხდის ან შემცირების მომხრევა არ მაგრამ ამას შეიძლება ფუნდამენტური დისკუსია მე ხელისუფლებასთან ეს პრეტენზია მექნებოდა რომ კონკრეტულად საწვავთან დაკავშირებით კი არ უნდა იყოს დისკუსია ფაქტობრივად უნდა იყოს დისკუსია მთლიანობაში საგადასახადო წნეხთან დაკავშირებით იმიტომ რომ საქართველოს ბოლო წლების განმავლობაში ფაქტია რომ საგადასახადო პოლიტიკის მიმართულები როგორც პირდაპირ ისე არაპირდაპირ გადასახადების მიმართულებით მნიშვნელოვანი ტიპის ცვლილება შემცირების კუთხით მნიშვნელოვანი ტიპის არა საწვავ ვთქვათ შემცირების კუთხით ცვლილება და ხომ არ არის გადასახედი ეს ფლიანობაში საგადასახადო პოლიტიკა რომელიც მათ შორის მოიცავს აქციის გადასახადს და რომელიც მოიცავს სხვა ტიპის გადასახადებს მათ შორის რომელიც არამხოლოდ საწვავში ეხება ხომ როცა ჩვენ საუბრობთ პროდუქციის გაძვირებაზე ხომ მხოლოდ საწვავი ხომ არ არის რა გადამცემი თუმცა მნიშვნელოვანი გადამცემია დანარჩენ ტიპის პროდუქციას ხომ ბევრი სხვა რამე გადასცემს ასე ვთქვათ ბევრი სხვა გადასახადი გადასცემს ასე ვთქვათ ფაქტებს რომელიც ინფლაციაში აიძახებს როცა ჩვენ დღეს უყურებთ სხვა ასეთ ტიპის საფასო პოლიტიკას რომელიც საქართველოს გვაქვს ხომ ამ შემთხვევაში ხადია მნიშვნელოვანია ვიფიქროთ ჩვენ გადასახადების შემდგომ გადახედვაზე მათ შორის იმისაც ვისაც რომ ჩვენ და საქართველოს გახდეს უფრო მეტად კონკურენტული და უფრო მეტად მიმზიდველი შემდგომში ინვესტორებისთვის და ზოგადად ბიზნესის კეთების მიმართულებით ხადია რომ ჩვენ მოგვიძველდა პირდაპირ და დიახნო თქვა ჩვენ მოგვიძველდა საგადასახადო პოლიტიკა რომელიც გვაქვს გასაგებია ეს საკითხი საჭიროა კომპლექსურ მიდგომას ბატონ გიორგი თქვენ ტენისნა გააკეთეთ დასაწყისში რომ უკრაინის ფასებთან შედარება არ რელევანტურიაო თუმცა პრემიერ-მინისტრმა ორშაბათს სხდომაზე შემოგთავაზა შედარება სხვა ქვეყნებთან და ხაზი გაუსვა რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, ასამდე ქვეყანაში უფრო ძვირია დღეს საწვავი ვიდრე საქართველოსი. ეს შედარება რამდენად რელევანტურად მიგაჩნიათ ამ შემთხვევაში და თუ ფიქრობთ რომ უნდა გავიზიაროთ ხელისუფლების იმედიანი პროგნოზი იმასთან დაკავშირებით რომ უახლოეს პერიოდში შესაძლებელია ფასები შემცირდეს ლიტრ საწვავზე. მე თუ შედა უკრაინასთან მე სპეციფიური სიტუაციიდან გამომდინარე, ანუ დაზუსტებული სიტუაციიდან გამომდინარე გეუბნებით, რომ თელი შემთხვევაში ფასები დაფიქსირებულია და იქაც ფასები არის დაფიქსირებული, ხო ძნელია მოძრავი ფასი ფიქსირებული და გამორიცხულია, ხო? შეიძლება ეს ფასი დიდი ხნის განმავლობაში იყოს დაფიქსირებული, თუ როგორც კურსი როცა დაფიქსირებულია, რამდენი დღეა შეადარე სოციალური ლარი დაფიქსირებული გრინას, ხო რა თქმა უნდა იქებს შედეგს, ხო გრინა რეგიონაშენობაზე იქნება ლარი იმოძრავოს, ადრე არა. ანუ აქედან გამომდინარე, რომ ფიქსირებული ფასი სოციალურ შედარება არის თავისუფალ სოციალურ ფასებთან და თავისუფალ კურსთან შედარება არ შეიძლება სოციალურ ფასებთან არ შეიძლება. რა შეიძლება სხვა ქვეყნების შედარება, მე მაგალითად თუ შედარება გავაკეთებდი, აუცილებლად ამავდროულად ნახავდი როგორია სხვა ქვეყანაში სხვადასხვა ტიპის გადასახადები ამა თუ იმ აფრიკაში ნავთობის პროდუქტებზე და მეორე ხომ გარდა გადასახადებისა ჩვენ ხომ უნდა გავითვალისწინოთ ასევე ტრანსპორტირების ხარჯი ხომ ჩვენ თვითონ მნიშვნელოვანი ასევე ვნახოთ რომელი არის ის ძირითადი ქვეყნები საიდანაც ჩვენ მიიღებთ ნავთობპროდუქტებს რომელიც შემდგომ საწარმოო ქსელშია როცა რომელიმე ქვეყანას ვედრებით ბუნებრივი ამ შემთხვევაში უნდა შევედაროთ არა ესე ზოგადად ცალკე აღებული ეს ქვეყანაში ფასი ამდენია ეგრეთ ქვეყანაში ფასი ამდენია არამედ სხვათანაბარი ფაქტორებით უნდა გავითვალისწინოთ რომ ის ქვეყანა როგორ იღებს ამ ასე ვთქვათ საწვავის ნაწილს საიდან იღებს რა გეოგრაფიული დაშორებით იღებს ასე შემდეგ მე მაგალითად საქართველოში მაგალითად ასე ვთქვათ ფასები და ასეთ შემთხვევაში ასე ვთქვათ ავფიქრო რომ სხვა რომელიმე გასაგებია და იზიარებ თუ არა მოლოდინს რომ შესაძლოა უახლოეს პერიოდში ფასები შემცირდეს ისიც რა ვერ ხედავ მიზეზ რატომ არ უნდა შემცირდეს იმიტომ რომ ჩემი აზრით ფასების ერთი ნაწილი და ეს იყო არასაბაზრო ფაქტორების გამოწვეული ზრდა ხომ შეუძლებელია მსოფლიო ბაზარზე გაზრდილი ფასები ეხა ეს მკითხველია ასახული ყო ეს ყო დიდწილად ჩემი აზრით მოლოდინების ეფექტი და სავალუტო მოლოდინების ეფექტი მათ შორის და სავალუტო მოლოდინების ნაწილში ხედავთ რომ პანიკა ჩაცხრა და უბრუნდება ნორმალურ მაჩვენებელს დაუბრუნდა ნორმალურ მაჩვენებელს ასე რომ ხაბია ერთმა გადაიხედოს ამ შემთხვევაში ხომ სხვა დანარჩენ ფაქტორს ხედავ მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა რაც შეიძლება გადასახადების ნაწილს აუცილებლად ფუნდამენტურად გადასახადია საქართველოში მთლიანად გენერალურად პოლიტიკა გადასახადებთან მიმართებაში მაგრამ ბუნებრივია გადასახადების შენცირება როდესაც ჩვენ საუბარს დავიწყებთ შეუძლებელი არ ვისაუბროთ პირველ რიგში აუცილებლად საბიუჯეტო ხარჯების შენცირება ეს ხანაა სამ ქვეყანაში გადასახადი ვერ შემცირდება გასაგებია და უნდა იყოს
სახელმწიფო ხარჯების შემცირება, რომელიც ავტომატურად გავლენა ექცევა და ეფექტიზმება გაქვს. ეს როიად ბუნებრივია, იმიტომ რომ შემოსავლები ხმარდება ბიუროკრატიას და თუ ბიუროკრატიული ხარჯები არ შემცირდება, შესაბამისად ვერ გაჩნდება პერსპექტივა ხარჯების შემცირებისას. ძალიან დიდი მადლობა, ეს გიორგი აბაშიშვილი გახლდათ. Ასევაცებთ ნავთობისა და საწვავის ბაზარზე შექმნილ ვითარებას გიორგი აბაშიშვილი. ძალიან მალე თემაზე სასაუბროდ პირდაპირ ეფექტი ეკონომისტი ვახტანგ ჭარაიას შემოგვიერთდება. მანამდე კი კვლავ სტატისტიკა და კომენტარი. დავიწყოთ კვლავ რიცხვებით. სამჯერად გავიგოთ თუ რა ღირდა საშუალოდ 1 ლიტრი საწვავის სხვადასხვა ქვეყნებში გასულ კვირაში. თავდაპირველად ახლო და მეზობელი ქვეყნები. Global Petrol Prices 28 მარტის მონაცემებით აზერბაიჯანში 1 ლიტრი საწვავის ღირებულება 1 ლარისა და 87 თეთრის ეკვივალენტია, სომხეთში 3 ლარისა და 11 თეთრის, თურქეთში 4 ლარისა და 27 თეთრის, რუსეთში 1 ლარისა და 72 თეთრის, ხოლო ირანში 16 თეთრის. ფასები DSS-ის ქვეყნებში 28 მარტის მდგომარეობით 1 ლიტრი საწვავის ფასი 2 ლარისა და 15 თეთრის ეკვივალენტია ბელარუსში, 4 ლარისა და 72 თეთრის მოლდოვაში, 2 ლარისა და 71 თეთრის უზბეკეთში, 1 ლარისა და 27 თეთრის ყაზახეთში და 2 ლარისა და 24 თეთრის ყირგიზეთში. ფასები ბალტიის პირებში, უკრაინასა და პოლონეთში Global Petrol Prices მონაცემებით 28 მარტს 1 ლიტრი საწვავის ღირებულება 5 ლარისა და 94 თეთრის ეკვივალენტი იყო ლიეტუვაში, 6 ლარისა და 35 თეთრის ლატვიაში, 6 ლარისა და 64 თეთრის ესტონეთში, 3 ლარისა და 67 თეთრის უკრაინაში, ხოლო 4 ლარისა და 91 თეთრის პოლონეთში. ფასები ევროპისა და ამერიკის ქვეყნებში 28 მარტის მდგომარეობით 1 ლიტრი საწვავის ღირებულება საშუალოდ 6 ლარისა და 94 თეთრის ეკვივალენტი იყო საფრანგეთში, 7 ლარისა და 24 თეთრის გერმანიაში, 6 ლარისა და 40 თეთრის იტალიაში, 3 ლარისა და 89 თეთრის შტატებში, ხოლო 4 ლარისა და 97 თეთრის კანადაში და ბოლოს ქვეყნები, სადაც საწვავი ყველაზე ძვირი ღირს. Global Petrol Prices 28 მარტის მონაცემებით 1 ლიტრი საწვავის ღირებულება 9 ლარისა და 16 თეთრის ეკვივალენტია ჰონგ-კონგში, 8 ლარისა და 1 თეთრის ნიდერლანდებში, 7 ლარისა და 91 თეთრის მონაკოში, 7 ლარისა და 81 თეთრის ნორვეგიაში, 7 ლარისა და 50 თეთრის ფინეთში, ხოლო საწვავი ყველაზე იაფი არის ვენესუელასა და ლიბიაში, სადაც 1 ლიტრის ღირებულება შესაბამისად 8 და 10 თეთრის ეკვივალენტია. ასეთი იყო მონაცემები საწვავის ფასების შესახებ სოფლიო ქვეყნებში. ახლა კი კვლავ კომენტარი, რის შემდეგაც პირდაპირ ეფექტის სტუმარი შემოგვიერთდება. სოფლიო ბაზარზე მიმდინარე მოვლენებმა, რუსეთ-უკრაინის საომარმა კონფლიქტმა იმოქმედა ფასების მატებაზე ნავთობის ბაზარზე. ერთისხრივ გამოცხადებულმა შეზღუდვებმა განაპირობა ნავთობის მიწოდების შეზღუდვა მსოფლიო ბაზარზე. მეორესხრივ სანავთობო რესურსების საომარ მოქმედებაში მიმართვამ გამოიწვია მიწოდების შეზღუდვა, რამაც მსოფლიო ბაზარზე ასაკვაპოვა ფასების მატებაში. დარჩა ეხება ეხლა ამერიკის მხრიდან ნავთობის მიწოდების ზრდამ. ეს გარკვეულწილად იმოქმედებს, მართალია ბოლომდე ვერ შეავსებს იმ დეფიციტს, რაც გამოწვეული იყო რუსეთის მიწოდების შეზღუდვით, აკრძალვით, მაგრამ დინამიკაში ნაწილობრივ მაინც შემცირების ტენდენციას ექნება ადგილი, თუმცა ვერ დაუბრუნდება საწვის დონეს, რაც იყო 22 თებერვლამდე საომარ მოქმედებების დაწყებამდე. ინფლაციას გააჩქარებს, იმიტომ რომ ჩვენ ინფლაცია არის სამი ფორმის, მიწოდების მხრიდან, მოთხოვნის და იმპორტის მხრიდან. ჩვენ იმპორტის მხრიდან გვაქვს ინფლაცია ყოველთვის 8%, თუ ფასების დასაქვს ადგილი, იმპორტის გამოწვეულია, იმიტომ რომ იმპორტზე დამოკიდებული ვართ 80% საერთო მოხმარების და აქედან გამომდინარე ნავთობი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ჩვენი ნავთობპროდუქტების საიმპორტო ჩამონათვალში. ამიტომ მისი გაძგირება ცხადია, არა მარტო ნავთობპროდუქტებზე პოულებს ქვეყნის სიგნის ფასების მატებაში ასახვას, არამედ სხვა პროდუქტებზეც, რაც დამოკიდებული არის ტრანსპორტირებასთან, გადამუშავებასთან, საწვავსთან, რაც დამოკიდებულია. ყველა პროდუქტი ფასთა კომპონენტში აისახება ფასნამაჭი. კონკურენციის განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი მთავრობამ, კონკურენციის სააგენტომ, მხოლოდ საჯარიმო სანქციებით არ უნდა შემოიფარგლოს, უნდა გამოაცხადოს უფრო მეტი ნავთობი იმპორტიორი კომპანიის შემოსვლა ქვეყანაში, გამოაცხადოს, ესე იგი,
aucționის მსგავსად, და ანუ მისცეს ლიცენზიები ბევრ კომპანიას, ასე რომ თუ დღეს ბაზარზე დომინანტია 5-7 კომპანია, უფრო მეტი ავტოიმპორტიორი შემოვიდეს და კონკურენცია განვითარდეს და ბაზარზე. Და დაპირების ამ პირდაპირ ერთ-ერთი სტუმართან ერთად ბრუნდებით, ჩვენ შეკითხვებს ახლა ეკონომისტი ვახტანგ ჭარაია უპასუხებს. საღამოსვიდობისა ბატონო ვახტანგ, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. დაიწყოთ ამ თემაზე თქვენთანაც მთავარი კითხვით. რას უკავშირებს ბოლომდროინდელ ტენდენციებს, რამ უფრო მნიშვნელოვანი და შესამჩნევი ზეგავლენა იქონია ამ ყველაფერზე უკრაინის ომმა თუ მიწოდებაში შეფერხებებმა, რომელიც ასევე ამ ომთან არის ბუნებრივია დაკავშირებული. Tuta amale dros არის ერთი ფაქტორის, რომელზეც ეკონომისტები ამახვილებენ ყურადღებას, ეს არის ნავთობის ფასების ზრდა საერთაშორისო ბაზარზე. Მაგრამ ამჯერად გვაქვს კლების ტენდენცია, იყო ზრდა მარტის თვის განმავლობაში, ეს შესამჩნევიც იყო, საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა იყო, თუმცა ბოლო პერიოდის მონაცემები აჩვენებს კლებას. Რა პროგნოზების გაკეთების საშუალებას გაძლევთ ეს ყველაფერი? Amadou a dat un pic de motivație, am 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 dat un da, este arhdeba turme, astfel că Slovașii rubi, asta tot adreda un sau da, deli mare gebida, șezlu, upro adrevi, kido, sahali, ca ia pe buli, partia, nauto producte. Bisco, vizata, colat, rogor, ce greba, dar mă uit, sunt colat, sunt de fi de igiu, rezervi, zusta, nauto producte, zusta de fi de igiu, raude no bași, zusta de fi de igiu, hargebi, conde, colapri, da, rodestat, da, fixi de bani, sofie bazar, zoro, fate, bicle, bulo, rogor, ce greba, ragata, საკმაოდ დიდი ხნის მერე ყველა ერთად ამცირებდეს ფასს. Როგორ არ შეიძლება რომ ვიღაცა კონკურენტული უპირატესობით მოპოვება მოუნდეს ბაზარზე და ვიღაცამ ფასით ერთი მეორე შეეჯიბროს. ხო, ну, პრინციპში არ ხდება ეგეთი რაღაცა. ჩვენთან ამიტომ ეს ძალიან სამწუხაროა, თუმცა რა თქმა უნდა ის ფაქტორიც რომ ამიტომ მე ვფიქრობ რომ სპეკულაციურიც იყო გარკვეულ წილად ეს ფასები. Zogada, tatăma, moima, tatăma, și talii obiectul roba, auzi, la dunda, fazi, da, uscoat, am iho, stai, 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 კონკურენტულ უპირატესობაში შევიდეს, საფასო უპირატესობაში შევიდეს თავის კონკურენტთან, სხვა ნავთობიმპორტიორთან საქართველოში, აი ეს არ მეცნის უბრალოდ. შესაბამისად, მთლიანობაში სურათი გონია, რომ გარკვეულწილად დამახინჯებულია თვითონ ნავთობიმპორტიორების მიერ. თუმცა, აქვე კიდევ ერთხელ დავიმეორებ იმასაც, რომ ნავთობი დღეს ორი ვარიერე ღირება, ესეც ფაქტია. Მაგრამ, როდესაც ამ 80-მდე ახლოდი პიკამდე და უკვე კვირეების განმავლობაში უარა მნიშვნელოვანი დროის განმავლობაში უკვე ფასები რომ კლებულობს და არავინ რო არ აკლებს, აი ეს უკვე კითხვის ნიშნებს ბატონო. ბატონო ახო, ჩვენ მოვისმინეთ მოქალაქეების პრეტენზიები, იყო აქციები, საპროტესტო გამოსვლები და ითხოვდნენ მოქალაქეების ზომების მიღებას ხელისუფლების მხრიდან, მათ შორის აქციების გადასახადთან მიმართებაში სხვა ტიპის ნაბიჯების გადადგმასაც ითხოვდნენ. ჩვენ მაგალითად ბატონი გიორგი აბასიშვილისგან მოვისმინეთ, რომ კონკრეტულად აქციზის გადასახადის შეცვლა, გაუქმება, შემცირება ამ შემთხვევაში მნიშვნელოვან ზეგავლენას ვერ მოახდენს საწვავის ფასზე და უმჯობესია ქვეყანა წავიდეს საგადასახადო ლიბერალიზაციის ახალი მიმართულებით, შეიძლება ასე ითქვას, და ერთიან პაკეტში იქნას ეს ყველაფერი განხილული. Თქვენი პოზიცია როგორია, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენთვის და საზოგადოებისთვის არის ცნობილი, აქციზის გადასახადი საკმაოდ დიდია ამ შემთხვევაში, რომელიც გვაქვს საწვავზე. Არ არის ეს მცირე გადასახადი და აქვე ხაზი გაუსვით იმასაც წინარე სტუდენტთანაც, რომ რეალიზატორები ახდენენ ამ გადასახადის ინტეგრირებას ფასში, ანუ რეალურად ზრდიან ფასს იმისთვის, რომ გადაიხადონ აქციზის გადასახადი. აი ამ ვითარებაში შემცირება აქციზის გადასახადის ან გაუქმება ვერ იმუშავებს და ან თუნდაც მცურავი აქციზის გადასახადის შემოღება ვერ იმუშავებს და სათანადოდ თუნდაც იმისთვის, რომ ერთბაშად ერთი ლარით არ გაზრდილი იყოს საწოვის ფასი. Ესე იგი, აი მცურავის პრინციპი საერთოდ არ მეცნის, მართალი გითხრათ, და მოვიგებთ ეს კითხვა, რომ არ მეცნის, ხო, რა შეიძლება თქვენ
ასე ღირებულება წესარი ტერტონა საფუძველზე 500 ლარი, რომელიც იყო ამის მიხედვით, სანამ ეკონომიკურ მოდელს შემოიღებდა ერთ-ერთი ჩვენი ყოფილი პრემიერ-მინისტრი რეფორმის სახით საქართველოში ამ ინიციატივას. Გასაგებია, რომ ეკონომიკურ მოდელს მთელი რიგი თავისი უპირატესობები ჰქონდა, რასაც შეეწირა ავტოპროდუქტების ფასი, აქ გამოვიდა, რომ ბიზნეს ხელი შეეწყო მოსახლეობის ხარჯზე, იმიტომ რომ მოსახლეობა ისიც პრინციპში ამ აქციზის ღირებულებას, რა თქმა უნდა ბიზნეს სექტორის გარკვეულობები. Მაგრამ ძირითადი მომხმარებელი მაინც ფიზიკური პირები გახლავართ, შესაბამისად ბიზნესის ახალისება საზოგადოების ხარჯზე გადაწყდა, ანუ ასაც შეიძლება დავა კარგი იყო, ცუდი იყო, გონია რომ არასწორი იყო თავის ესე ვთქვათ ეკონომიკური მოდელის აქციზის ხარჯზე დაბალანსება, მაგრამ ნუ კარგი, რაც გვაქვს, გვაქვს. დღეს რომ აქციზის ღირებულება გაუქმდეს, ეს მოხდეს ну ის ბუნებრივი და ნავთობრობის ეცავისი აუცილებლის კოეფიციენტი და მთელი ესე ვთქვათ ნიუანსებია, ამაში რომ არ ჩავიდეთ, 51-ით ვთქვათ ყველაზე მაქსიმუმი, რაც შეიძლება აქციზის დაუქმებით, თუმცა ამაზე ნაკლებია სინამდვილეში მიიღოთ დაეწყოთ ფასი, ხო 50-ზეა საუბარი. 4-ლარიანი ბენზინი გახდება 3.50, ოღონდ ეს სავალდებულოდ კი არ გახდება 3.50, ან არამედ იმპორტიორებს ექნება შესაძლებლობა, მე ხალხს უსამრო ექნება შესაძლებლობა და არა ვალდებულება, რომ ფასი შეამცირონ ამ 50-ის დაახლოებით 50. თქვენ ამბობთ, რომ საბოლოოდ მაინც იმპორტიორებზე ექნება დამოკიდებული, როგორ ასახავენ ამ ყველაფერ ფასში? რა თქმა უნდა, კი, იმიტომ რომ ისინი ასახავენ ამას ფასში და მთავრობამ რომ უცხოს ამ გადასახადს არ გახსევინებ, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი თვითონ გადაწყვეტენ ამ ფასით შეამცირონ ღირებულება ნავთობპროდუქტების თუ არ შეამცირონ, ეს ჩვეულებრივი საფასი. ასე რაც ხედავთ გამოსავალს, რომ ასეთი ზიმერყევები არ გქონდეს? აიყვეთ, ესე იგი 50-ით რომ შევამცირდეთ, უყურეთ, აი კიდევ მნიშვნელოვანი მომენტია, რომ შევამცირდეთ 4-ლარიანი бенზინი გახდება 3.50, მაგრამ ნუ იმ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა ნავთობი იმპორტიორებმა შეამცირეს ამ ფასი 3.50 უხეშადრო ვთქვათ, მაგრამ საერთაშორისო ბაზარზე ისევ რომ ფასები გაძვირდეს, რაც ფასების მოსალოდნელია, ისევე როგორც შეიძლება შემცირდეს, არანაკლები ალბათობით შეიძლება ფასები კიდევ გაიზარდოს და დაუშვათ ისევ 4-ლარამდე რო ავიდეს. მაშინ რა შეგვიძლია? ანუ გადასახადი მოხსნილი გვაქვს ბიუჯეტ აქედან ჩარჩანდელი მონაცემებით, მაგალითად ჯამურა დღეგედან და საფალკი არ მახსოვს რამდენი უბრალოდ დღეგედან და აქციდან ჯამში შეუვიდა 1.3 მილიარდი დაახლოებით ლარის შემოსავალი, ანუ შემოსავლის გარკვეულ ნაწილზე უარი გვაქვს ნათქვამი, ეს დაუქმეთ, ანუ ბიუჯეტიდან ხარჯვის ნაწილში პრობლემები შეიძლება შეგვექმნას და ამ დროს ისევ გაიზარდა საერთაშორისო ბაზარზე ფასები. საერთაშორისო ბაზარზე ფასებზე საუბრობთ და ხედავთ ცვლილებებს ევროპის მხრიდან ბაზრის დივერსიფიცირების მცდელობას, რუსეთზე ენერგოდამოკიდებულების ცენტრირებას. ხედავთ, რომ ყაზახეთმა დაიწყო საუბარი რუსეთის ალტერნატიულ მარშრუტად გამოიყენოს ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენი, შეიძლება ასე ითქვას. აი ამ პროცესებს როგორ შეაფასებდით? აი ეს პროცესები როგორ შეიძლება აისახოს როგორც ჩვენს ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საერთაშორისო ბაზარზე? Ну, ბატონო, ესე იგი, რა თქმა უნდა, საქართველოს აქვს გარკვეული შესაძლებლობა, რომ დამატებითი უპირატესობები მიიღოს რუსეთ-უკრაინის ომიდან გამომდინარე, არა იმიტომ, რომ ჩვენ უკრაინის წინააღმდეგ გვაქვს ან ზურგსუკან ცდილობთ რაღაც დაუშვათ, არა, უნებრივად რუსეთის სანქციონირების და პლუს ტექნიკურად, ფინანსურად და ასე შემდეგ ციркуლების გამო, რომელიც რუსულ ბაზარზე ტრანზიტს უკავშირდება, მთელმა რიგმა აზიურმა კომპანიებმა, არამატო ნავთობს ეხება, არამედ სურსათ და ბევრ სხვა პროდუქტს ეხება, გადაწყვეტეს საქართველოს გავლილი ტრანზიტის ამ ეტაპზე განხორციელება. რა თქმა უნდა, აქედან ჩვენ დამატებით შემოსავალს მივიღებთ, მაგრამ ამის პირდაპირ მიღმა იმაზე, რომ ბენზინის ფასი დაიახდება, არ მესახება, ესე ვთქვათ. და ბოლო კითხვა ამ კონტექსტში, ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ასეთმა ახალმა შესაძლებლობებმა შეიძლება გააღიზიანოს რუსეთი და შეერთდეს ჩვენთვის ხელოვნური პრობლემების შექმნას ამ კუთხით? არის რუსეთს ჩვენ როცა არასდროს არაფერი არ ქნათ, მაინც გაღიზიანებულია ეს რადავარფარ ქვეყანა რა, მაგრამ კულტურულად როცა სულ გაღიზიანებულია, ხო, სულ რაღაცის ხან ღვინო არ მოწონს, ხან რა ვიცი მე ემბარგოს მიწესებს, ხან ომს მიწესებს, ხან ჩვენ მეზობლებს ერჩის, ანუ სულ რაღაცის გაღიზიანებულია. ასე რომ მაგად გაღიზიანებას ესე ვთქვათ დაველოდებით, რა ვიცი არაფერს ესე ვთქვათ აქედან გასაგებია, მაგრამ ამის თვითონ არ უნდა შეგვეშინდეს. ნავთობი იმპორტიორები, ნავთობის კუთხით როგორც მინიმუმ დაბუნებრივია, ჩვენ ვარ დივერსიფიცირებული. ამ მხრივ რუსეთი რომ შეგვიწყვეტოს რუსეთმა მოწოდება, ფიზიკურად ვერაფერს არ დაგვაკლებს, გარდა იმისა რომ ჩვენ ალტერნატიული ბაზრების მოძიება დაჭირდება და შეიძლება ფასზე იმოქმედოს კიდევ რაღაცა.
ცირთულ ეთორემ გაკრობის ბენზინი და გაზი საქართველოში არ გაქრება იმიტომ რომ რუსეთმა შეიძლება რაღაც სანქცია გადაიცეს. გასაგებია. დიდი მადლობა, ეს ვახტანგ კარაია გახლდათ. Da, gadatemis, dasmis natilsi, bazarze arsebul vikarebasan dakavsirebit, uakhles informatsias, navtobis importiorta kavshiris samizdomare moguatsubis, Vadim Kravashvili uke mzadaris da pirdapir etapshi randomime tsutshi shemoguertseba, manamde ki isev statistika da komentari, tavdapirvelad informatsia imis shesakheb, tu saidan da raodenobis navtobisa da navtoproduktebis eksportsvetebis sakartveloshi da rogoria misi ghirebuleba. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ოფიციალური მონაცემებით 2019-2021 წლებსა და მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში საქართველოსი უცხო ქვეყნებიდან სულ 2 მილიარდ 240 მილიონი დოლარის ნავთობისა და ნავთობპროდუქტების იმპორტი განხორციელდა. აქედან ყველაზე მეტი 822 მილიონი დოლარის ღირებულებისა შემოვიდა 2021 წელს, ყველაზე ნაკლები 499 მილიონი დოლარის და 2020 წელს იმპორტის მოცულობა 759 მილიონი დოლარის ღირებულების იყო 2019 წელს. მიმდინარე წლის ორთვეში კი ქვეყანაში შემოსულია 162 მილიონი დოლარის ღირებულების ნავთობიდან ნავთობპროდუქტები. იმპორტი მოცულობის მიხედვით, ტაქსტატის მონაცემებით 2019-2021 წლებსა და მიმდინარე წლის ორთვეში ქვეყანაში ჯამურად სულ 3.895.118 ტონა ნავთობისა და ნავთობპროდუქტების იმპორტი განხორციელდა. აქედან ყველაზე მეტი 1.272.215 ტონა შემოვიდა გასულ წელს, ცირების ნაკლები 1.226.750 ტონა 2019 წელს, ხოლო ყველაზე ნაკლები 1.191.815 ტონა 2020 წელს. რაც შეეხება იანვარ-თებერვალს, ამ პერიოდში ქვეყანაში უკვე შემოსულია 204.328 ტონა ნავთობი და ნავთობპროდუქტები. იმპორტი ქვეყნებიდან ღირებულების მიხედვით მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში ოფიციალური მონაცემებით ამ პერიოდში ყველაზე მეტი 42 მილიონი დოლარის ღირებულების ნავთობი და ნავთობპროდუქტები შემოვიდა რუმინეთიდან, მას 29 მილიონით მოსდევს ბულგარეთი და 27-27 მილიონით აზერბაიჯანი და თურქმენეთი. რაც შეეხება რუსეთს, საანგარიშო პერიოდში ფედერაციიდან შემოსულია 23 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების ნავთობი და ნავთობპროდუქტები. იმპორტი ქვეყნებიდან მოცულობის მიხედვით იანვარ-თებერვალში ტაქსტატის მონაცემებით ამ პერიოდში ყველაზე მეტი 53.122 ტონა ნავთობი და ნავთობპროდუქტები შემოვიდა რუმინეთიდან, მას 36.859 ტონით მოსდევს ბულგარეთი, 25.584 ტონით აზერბაიჯანი, 34.146 ტონით თურქმენეთი, ხოლო 30.000 ტონაზე ნაკლებით რუსეთი. და ბოლოს მოწოდებული ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ღირებულება ლიტრზე საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებზე დაყრდნობით გაკეთებული გაანგარიშებით, რომელშიც მოიაზრება მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში ქვეყანაში იმპორტირებული ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ღირებულების შეფარდება მოცულობასთან, ირკვევა, რომ საქართველოში შემოსული 1 ლიტრი ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ღირებულება 67-დან 79 ცენტამდეა და შედარებით იაფია აზერბაიჯანიდან, თურქმენეთიდან და რუსეთიდან მიღებული ნავთობი და ნავთობპროდუქტები. ასეთი იყო მონაცემები ნავთობისა და ნავთობპროდუქტების იმპორტის შესახებ. ახლა კი ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტის კომენტარი. ნავთობის ფასს რაც შეეხება ბოლო რამდენიმე თვიანი ტრენდს თუ გადავხედავთ, მისი ფასი იყო ზრდადი, იგი გარემოებების გამო პირველ რიგში აქ არის რასაკვირველია რეგიონში მიმდინარე კონფლიქტი და რუსეთის აგრესია, და მანამდე ჩვენ ჰქონდა საკმაოდ მნიშვნელოვანი მიწოდების პრობლემები, რომელიც უკავშირდებოდა ოპეკი და ოპეკი პლუსის ქვეყნებს, რომლებიც მიწოდების ხელოვნური შეფერხებითა და ხელოვნური დეფიციტის გზით ცდილობდნენ ბაზარზე ფასი მაღალ მიზნებზე შეენარჩუნებინათ. ძალიან პოზიტიური როლი ითამაშა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებამ, რომელმაც განაცხადა, რომ ნავთობზე ფასების დასტაბილურების მიზნით შტატები გახსნის თავის სტრატეგიულ მარაგებს და სტრატეგიულ მარაგებიდან მიწოდებას კიდევ უფრო გაზრდის გლობალურ ბაზრებზე. ამან ყისიერი რეაგირება მოახდინა და დღეს ვხედავთ, რომ ერთი ბარელის ფასი უკვე ჩამოსულია $100-ზე, ქვევით 98 დოლარად ივაჭრება. გლობალურ ბაზრებზე ნავთობის ფასის ვარდნა უკავშირდება რამდენიმე ფაქტორს. პირველი ეს არის, რასაკვირველია, ამერიკის ნაბიჯები,
რომელიც გამოიხატება იმაში, რომ ის ცდილობს სხვადასხვა ქვეყნებთან, მომპოვებელ ქვეყნებთან მოლაპარაკების ძირით მათი მიწოდების გაზრდა და ამით ცდილობენ ისინი ჩაანაცვლონ ის დეფიციტი, რომელიც რუსული ნავთობის შენცირებამ და შეკვეცამ გამოიწვია. მოლაპარაკებები მიმდინარეობს ირანთან, მოლაპარაკებები მიმდინარეობს ვენესუელასთან და საუბარია, რომ მაგალითად ვენესუელას ნიური მოპოვება გაორმაგდეს. ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე გვაქვს პოზიტიური ფაქტორები. პირველი, დასაწყისში ნახსენები გლობალური ბაზრები, სადაც ფასების შემცირებაა და ეს აუცილებლად უნდა აისახოს საწვავის ფასებზე საქართველოში. და მეორე, რასაც უფრო სწრაფი გადაცემა აქვს ხოლმე, როგორც წესი ჩვენს ადგილობრივ საწვავის ბაზარზე, ეს არის ეროვნული ვალუტის კურსი, რომელიც ბოლო ორკვირიან ტენდენციაში და ორკვირიან მონაკვეთში ასევე დაახლოებით დასტაბილურებულია 40-42-1. ეს არის ძალიან ხელშესახების შედეგი და აი ამ ორი ფაქტორის ერთობლიობას შეუძლია, რომ მიმდინარე კვირიდან უკვე და მიმდინარე კვირიდან საერთაშორისო მცირე არაბრენდულმა კომპანიებმა უკვე დაიწყეს ფასების შემცირების პროცესი, ამას მინდა ხაზი გაუსვა. რაც ეხება, რასაც თქვენ მეკითხებით, ბრენდულ კომპანიებს და ეგრეთ წოდებულ ხუთეულზე, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა აქვს ქართულ საწვავის ბაზარზე მთლიანად, თუ ამ კომპანიებზე მეკითხებით, ტექნიკურად ამ კომპანიებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ შემდეგი კვირის ბოლოდან უკვე დაიწყონ ფასების ხელშესახების შემცირება საწვავის ადგილობრივ საწვავის ბაზარზე. Და თემაზე საუბარს ახლა სტუმართან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით ბატონო მანო, საღამშვიდობისას, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო მანო, თქვენ მოისმინეთ ჩემი რესპონდენტის კომენტარი, ესე ვთქვათ, პოზიტიური მოლოდინით. ის ფიქრობს, რომ უახლოეს დღეებში და უახლოეს პერიოდში საწვავის ფასის შემცირების ტენდენცია უნდა დაიწყოს. როგორია თქვენი მოლოდინი დღევანდელი უახლესი ინფორმაციების გათვალისწინებით? მოგესალმებით მივესალმებით ქვეს მაყურებელს. რა თქმა უნდა, მოლოდინები ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე არის ნამდვილად ოპტიმისტური. მოგესალმებით რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის გახსნა მთავარი ფუნდამენტალური ფაქტორი, რამაც სამწუხაროდ არამხოლოდ საქართველოში, ეს უნდა თავაზობდეს ჩვენ, მეგონი არდაჩენილად ქვეყანა, რომელიც ნავთობის და ნავთობის იმპორტზეა დამოკიდებული, მათ შორის შეერთებული შტატები, რომელიც თავის მხრივ გახლავთ ერთ-ერთი დიდი ინდუსტრია, ნავთობის წარმოების ინდუსტრია, სადაც რეკორდულად მაღალი, ისტორიულად მაღალი საწვავის ფასები აფიქსირდებოდა. და თავისთავად, რა თქმა უნდა, ის ბოლო მოვლენები, რომელიც უკავშირდება ესე ვთქვათ, შეერთებული შტატების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, შეიძლება ითქვას ისტორიულ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ მსგავსი პრეცედენტი არ ყოფილა. როდესაც ქვეყანას ის სტრატეგიულ ბარაგებს, ნავთობის და გაზის ბარაგებს, და ის 180 წლის განმავლობაში ყოველდღიურად მილიონ ბარელს მიაწოდებს სანავთობო ბაზრებში. ეს ერთი ფაქტორი. მეორე, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ენერგეტიკის სააგენტოს ქვეყნები, წევრი ქვეყნები ასევე ცალკე დამატებით საფას, ალბათ სავარაუდოდ 40 მილიონ ბარელამდე აპირებენ ესეთ ფართოფალიანტ სტრატეგიულ ბარაგებთან ნავთობის მიწოდებას. სწორედ აი ამ ფაქტორებმა თავისთავად განაპირობა მნიშვნელოვან ფაქტორებმა, ინტერნეტის არის მსგავსი პრეცედენტი არ ყოფილა ისტორიულად. გამოიწვია ის, რომ ბოლო 9 წლის განმავლობაში ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თუ ვითარება იყოს საკმაოდ პესიმისტური და მოლოდინები საკმაოდ ნეგატიური, ფაქტიურად ბოლო 3 წლის განმავლობაში დაწყებული ფასები, ესე ვთქვა, წამოვიდა ქვემოთ. დამოკიდებულობით რა მოლოდინი გაქვთ დღეს? ვთქვათ, დაახლოებით 4-ამდე ღირს რეგულარი ტიპის ბენზინი. ხვალზე ან კვირის განმავლობაში რა შეიძლება ღირდეს? ეს არის შეიძლება მოლოდინი. რა თქმა უნდა, მოლოდინი გახსნა გამომდინარე იქნება ოპტიმისტური. ყოველ შემთხვევაში რა არის? ის 3 ოქტიანი წვება და 5-იანი წვება, რომელიც ჩვენ გვაქვს ნავთობზე ფასები, ამას პარალელურად, რა თქმა უნდა, შეამცირა ნავთობის საერთაშორისო ფასები. დაიურა, და წარმოვიდგინეთ, თუ 3 წლის განმავლობაში ჩნდება ფასები, ხო? და წინა ფაქტიურად წვედა ალბათ ცოტა მეტი, შეიძლება იყოს აღმავალი ტრენდი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს პროცესი ამ ფასში, ალბათ, ნუ სადღაც იმპორტის ფაქტორიელებას, როცა შეძლებს დიდი კომპანიები, თქვა, სრული საქართველოს მნიშვნელობა არა, რა თქმა უნდა, ამ პროდუქტის შემოსვლა ქვეყანაში უკვე დაბალი ფასი, მნიშვნელოვანი შემცირებული ფასი და ამას დამატებული ლარის დაფარება დოლართან მიმართებაში, რომელიც ასევე უდავოდ პოზიტიური ტენდენცია, ეს რა თქმა უნდა უზრუნველყოფს იმას, რომ საწვავის ფასები აუცილებლად შემცირდება. და ჯერ რომ წარმოვიდგინოთ,
უბრალოდ თემა დაკურებელმა წარმოიქმნა. საწოლის ასი, რომელიც 4 კლას მიღმა არის. ხო და თავისთავად რა თქმა ეს არის დიდი პრობლემა. დიდი პრობლემა არა ქვეყნის ეკონომიკა პირველი მოხარების. რა თქმა უნდა, მათ შორის ქვეყნის ეკონომიკის და პრესო წარმოიქმნა სოფლის მეურნეობა, ხო? როდესაც პარტივა საგანძო სამუშაოები იწყება და დიზელი საწოლი გვაქვს 4 კლას ზემოთ, ხო შეიძლება წარმოიქმნა რა მას აკურესე და პრობლემას ეწყობს. ტრაქტორული კომპანიები, რომლებიც ფაქტურას შეიძლება უფას არამატო დაკიდების შეცილება, ან შორის უკმაყოფილო მომხარებელი და აქტიურად ბევრი პრეტენზია. თავისთავად რა თქმა უნდა, ასეთი აუცილებლად ამოცემულობიდან გამომდინარე ლოგიკურ ესე თქვა გონივრულ დროში შეცილება რა თქმა უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ამ პროცესს პირველში დაიწყეს არაბრენდირებული გასამართლებელი. ფაქტობრივად როდესაც ასეთი მატულ პირველი პროცესს ყველიან არაბრენდირებული გასამართლებელი, იმიტომ რომ შედარებით მცირე პატარა სული კომპანიები მათ არ გააჩნდათ ნაკი მარაგი და შესაბამისად საბიჭო ბაზარი შეიძლება იყოს ამ საერთაშორისო ბაზარზე არსებული ვითარების სტარტი არის. იმიტომ რომ ფაქტობრივად როი ძალიან შეერთებული საბიჭო ბაზარი აქცეს პირდაპირ ქრისტიანეთ ექსადოს. რა თქმა უნდა გითხრათ, როდესაც შევსაუბრობთ ხო ბაზრის განვითარებაზე ასულო ბაზარის ჩვენ საქართველოს ხო რამდენიმე შეიძლება იყოს გოლ ალბათ 4-5 დასნა არის კონკურენციის დააგეთოს ია დაგეთებული სადაც წერია ბაზარი არის საკმაოდ კონკურენტული. Ჩემი იმპორტიორები მაინც უფრო მიდმული არიან ტრადიციულ ქვეყნებზე, შეიძლება ასე ვთქვათ, საიდანაც შემოჰქონდათ აქამდე და დიდი ცვლილებები ბოლო პერიოდში მაინც და მაინც არ არის შემჩნეული სხვა ქვეყნების მიმართულებით. აი ამას როგორ ახსნით? უკაცრავად ფასებზე საუბრობთ, იმპორტზე საუბრობთ, საიდანაც შემოგვაქვს ჩვენ. იცით რა არის თვითონ მოდი ესე დაგმოვიტინოთ როდესაც იმპორტი ფორციელდება კლასის მიხედვით საერთაშორისო ფასი ნებისმიერი კონტრაქტი განსაზღვრება სწორედ მიმული არის კლასის საერთაშორისო ფასი რომელიც კონკრეტულ დღეს რა თქმა იცვლება და დიდითაში იმის სხვადასხვა რა თქმა უნდა მაგრამ მაინც ეს რაღაც ნავთობის ფასთან მიმართებაში ესე თქვა წელს წარმოვალს ან წარმოვალს ნავთობის ფასთან მიმართებაში ახეს ყველას პირობითად მნიშვნელობა არა პროდუქტის შემოდის უნივერსიტეტიდან, უნგარეთიდან, თურქმენეთიდან თუ აზერბაიჯანიდან, ფასი ცვლილება საერთაშორისო ფასთან კავშირს ყველა შეიძლება. თუმცა მე უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა გასულები დიახ პროდუქტის ხდება, მაგალითად დიზელის საწოლზე თუ რა შეესაბამება, როდესაც პროდუქტი შემოდის აზერბაიჯანიდან და დღესაც მიმდინარეობს ხო 15% უფრო იაფი არის აზერბაიჯანული პროდუქტის საწოლის შეიძლება უფრო მეტად, ვიდრე პირობითად რუმინეთიდან ან ბულგარეთიდან შემოსული პროდუქტი. და ბალანსი მოკლედ ამ საერთაშორისო ასპექტებზე გადახვედით და დღეს ხედავთ რომ ევროპა ცდილობს ესე ვთქვათ მოიპოვოს ენერგოდამოუკიდებლობა რუსეთისგან, რუსული ნავთობი ხდება უფრო ნაკლებად პოპულარული საერთაშორისო ბაზარზე, ამერიკამ მარაგები გახსნა ჩვენახეთ, ანუ მიდის რეალურად ნავთობის საერთაშორისო ბაზრის დივერსიფიცირება. აი ამ პროცესებმა რა გავლენა შეიძლება იქონიოს ჩვენზე როგორც საქართველოზე ნავთობის იმპორტიორ ქვეყანაზე და ფასებზე ადგილობრივ ბაზარზე. როგორ გამოდინი ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. საქართველო გასწორებით ევროპაში ქვეყნებიდან აქტიურად არ არის გამოყენებული რუსულ ენერგომატარებლებზე. მათ შორის დაგუნებრივად აივიდე და არ საწავზე ჩვენ სტატისტიკური მონაცემები მოიყვანე და ის საწავს მეხუთე პოზიციაზე აღწევი. ოცამდე მისი ფედერაციის წილი არ არის უნიშნელო საფას. 15-18% შეიძლება 20% ყოფილა, მაგრამ ნებისმიერ დროს მისი ჩაღწევა საქართველოს არანაირ პრობლემას არ წარმოაქვს. ანუ ეს ეფის საკითხი ჩვენთვის არ არის არანაირი პრობლემატიკა საკითხი და შესაბამისად ნებისმიერ დროს თუ გადაწყვეტილება მიგებული იქნება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო რუსეთიდან იმპორტს ძალა, რა თქმა უნდა, საქართველოს სამწი არანაირი პრობლემა არ შეიძლება. აქ მოწოდებაც არ ფასთან დაკავშირებით. თუმცა მეორე საკითხი ისაა, რომ ეს მიმდინარე და მათ შორის ევროკავშირის ქვეყნები აქტიურად თანამშრომლობენ რუსეთთან, იგულობენ ნავთობპროდუქტებს და ნუ გეტყვით ეს მოცემულობა და მათ შორის საქართველოს ხო მიმდინარე ეტაპზე ზეთკუდულად შემცირებული მოცულობი, თუმცა რუსული პროდუქტის საქართველოს შეუმჩნევს. თუმცა რომ დავუკვირდეთ თითქმის ნაკლებად საქართველოს არანაირი პრობლემა არ შეექნება, ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერ დროს შეუძლია მას უარის თქვა რუსულ ნავთობპროდუქტზე ამის რაღაც მოყარების ინტერესი და დაძალებება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მაინც საბოლოო დამოკიდებულია ფასზე საერთაშორისო ბაზრებზე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ეს ვანო მსვალაშვილი გახდათ.
ამით მთავარი ეკონომიკაში დასრულებულია გადაცემის სრული ჩანაწერი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენ Facebook გვერდზე სახელწოდებით მთავარი ეკონომიკაში და მაუწყებლის ოფიციალურ ვებ გვერდზე ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირაში შევხვდებით კარგად გრძანდებოდეთ.